ალტერნატიული ტარდატარი ორი ტვირის მუშაობის შედეგებს აქვეყნებს. ორგანიზაცია საარჩევნო სიების გადამოწმებაზე მუშაობდა პროექტს ამომრჩეველთა ლიდა ახორციელებს დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე. ზაქარია ქუცნაშვილმა ტარდატარის პირველი ეტაპი შეაჯამა. რა დარღვევები აღმოაჩინა ალტერნატიულმა ტარდატარმა, დეტალებით პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, გამარჯობა, ისმენთ. დიასოფო ამ ეტაპზე უკვე დასრულებულია, შეიძლება ითქვას, სავადკარდაკარის პირველი ეტაპი და უკვე, როგორც დღეს ზაქარია ქუცნაშვილმა კოალიციის ერთ-ერთმა ლიდერმა განაცხადა ჩვენთან ბრიფინგზე საუბარში, უკვე დასრულებულია რაჭა-ლეჩხუმში კარდაკარის პრინციპის გადამოწმება, ასევე დასრულებულია იმერეთის 11-ე ოლქში და უკვე რამდენიმე დღეში დასრულდება თავად ქუთაისში, ასევე დასრულებულია სამეგრელოს 8-ე და ასევე გურიის 3-ე ოლქში. როგორც ზაქარია ქუცნაშვილმა განაცხადა, იგი დღეს თავში კავს თავად დარღვევებთან დაკავშირებით, თუმცა აცხადებს ყველა ტიპის დარღვევა თითქმის აღმოჩენილია, ისევე როგორც ქვეყნიდან გასული ადამიანები, ასევე მიწერილი ადამიანები, გარდაცვლილი ადამიანები, თუმცა ჯერჯერობით რაოდენობასთან დაკავშირებით მას ჩვენთან არ უსაუბრია. ზაქარია ქუცნაშვილმა აღნიშნა, რომ უკვე მეორე ეტაპი დაახლოებით რამდენიმე დღეში დაიწყება და უკვე მოხდება ამ შემოსული ინფორმაციის ასე თქვა შეჯერება და სწორედ ამის შემდეგ გახდება უკვე კონკრეტული ინფორმაცია ცნობილი იმის შესახებ, თუ რამდენი და რა სახის დარღვევებია აღმოჩენილი. ასევე მიმდინარეობს კარდაკარი, როგორც ზაქარია ქუცნაშვილმა განაცხადა, თბილისში, უშიმ დაიწყო აჭარის რეგიონში და სწორედ ამ რაიონებშიც რამდენიმე დღეში იქნება დასრულებული კარდაკარის გადამოწმების პრინციპი. დარღვევების ყველა სახე, რაც კი შეიძლება და გამოვლენილი იყო კარდაკარის მეშვეობით, გამოვლენილია მიწერლი ამომრჩეველი, გამოვლენილია გარდაცვლილი ამომრჩევლები, რომელიც იმყოფებიან ამომრჩეველთა ერთიან სიაში, გამოვლენილია დუბლირებული ამომრჩეველი, გამოვლენილია გამორჩენილი ამორჩენილი. კარდინალური კარდატარის შესახებ უკვე ინფორმაციას, რომელსაც თავად კოალიცია ქართული ოცნება ახორციელებს, როგორც დღეს ზაქარია ქუცნაშვილმა განაცხადა, უკვე საბოლოო შედეგი 1 აგვისტოსთვის იქნება ცნობილი, ასევე 1 აგვისტოსთვის გამოქვეყნება თავად კასიტაძის კომისიის მიერ, ეს არის სახელმწიფო კომისია, რომელიც ახორციელებს სიების გადამოწმების პრინციპს იგივე მეთოდით, ასე ვთქვათ, კარდატარის მეთოდით, და ასევე სავარაუდოდ აგვისტოს დასაწყისშივე გახდება ამომრჩეველთა ლიგის მიერ გახორციელებული ალტერნატიული კარდატარის შედეგების და სწორედ ამ შედეგების ერთობლივი შეჯამებითა და გადამოწმებით უკვე, როგორც აცხადებენ, იქნება შესაძლებელი არჩევნებზე მივიღოთ ასე ვთქვათ ჩასწორებული და ზუსტი საარჩევნო სია. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა.